ხვალ პირველკლასელთა საყოველთაო რეგისტრაცია იწყება. პროცესი 22 მაისის დილის 9 საათიდან 17 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება. რეგისტრაცია ვებგვერდზე registration.ms.gz წარიმართება. ელექტრონულად რეგისტრირებული მოსწავლის ჩასარიცხად აუცილებელი დოკუმენტაციის წარდგენა სკოლებში 18 ივნისიდან 27 ივნისის ჩათვლით იქნება შესაძლებელი. 2025-26 სასწავლო წელს პირველ კლასში დარეგისტრირებას შეძლებენ ბავშვები, რომლებსაც 6 წელი 31 დეკემბრის ჩათვლით usრულდებათ. სავალდებულოდ შემოდიან სკოლაში ის მოსწავლეები, რომელთაც უსრულდებათ 6 წელი 15 სექტემბრის ჩათვლით, ხოლო 16 სექტემბრიდან ვიდრე 31 დეკემბრის ჩათვლით ნებაყოფლობითია სკოლაში სწავლის გაგრძელება. თავად მშობელი წყვეტს შემოიყვანოს ბავშვი სკოლაში თუ დატოვოს საბავშვო ბაღში. მოვუწოდებ მშობელს და კანონიერ წარმომადგენელს, რომ მოეკიდოს ყურადღებით ამ პროცესს, რათა შეუფერხებლად უზრუნველყოთ ბავშვის სკოლაში რეგისტრაცია.